მოდი ახლა ვისაუბროთ ასეთ ცნებაზე, მოთხოვნის ელასტიურობა ფასის მიხედვით. მოდი ჯერ საერთოდ გავიაზროთ, რას ნიშნავს ეს. პირველ რიგში, ნახოთ როგორ აღინიშნება, ამ ვიდეოში აღვნიშნავთ დიდი ეთი, ან ინგლისური it, და აქ ქვემოთ subscript-ად ან ინდექსად ექნება p, და superscript-ად ექნება d, რაც ნიშნავს price elasticity of demand. ანუ ფასი არის p, D არის demand, ანუ მოთხოვნა, და ნუ E არის elasticity, ან elasticity. და გამოითვლება შემდეგნაირად. ეს არის პროცენტული ცვლილება, ცვლილებას დელტათი აღნიშნავ, რაოდენობაში შეფარდებული პროცენტულ ცვლილებასთან ფასში. ანუ ფასი რომ შეიცვლება გარკვეულ წილად, ამაზე როგორ რეაგირებს, ანუ რამდენად იცვლება ამის მიხედვით რაოდენობა. და ახლა რა შუაში არის აქ ელასტიურობა და არაელასტიურობა? აი წარმოვიდგინოთ, თქვათ ორი რეზინი გვაქვს უბრალოდ და ზომით ერთნაირი რეზინები არის, თქვათ ვიზუალურად, მაგრამ ერთი არის არაელასტიური და მეორე არის ელასტიური. რაღაც ძალით თუ ვიმოქმედებთ ამ რეზინზე, შეიძლება არაელასტიური რადგან არის, თქვათ აი ასეთ დონეზე დეფორმირდეს, ნუ დაახლოებით ესე გაიწელოს. და იგივე ძალით თუ ვიმოქმედებთ ელასტიურზე, უფრო მეტად განიცდის დეფორმაციას, იმიტომ რომ ელასტიურია. ანუ ეგაა მთელი იდეა. თქვათ ის ძალა, რითაც ვიმოქმედეთ აქ, მაგის ანალოგია აქ არის ფასი. ანუ ფასის ცვლილება ერთი და იგივე შეიძლება იყოს სხვადასხვა შემთხვევაში, მაგრამ თუ მოთხოვნა უფრო ელასტიურია ფასის მიხედვით, მაშინ უფრო მეტად შეიცვლება რაოდენობა, და თუ ნაკლებად შეიცვალა რაოდენობა რაღაც კონკრეტული ცვლილებისთვის, ესე იგი ნაკლებად ელასტიური ყოფილა მაშინ მოთხოვნა ამ კონკრეტული ცვლილების მიმართ. Ну, это საკმაოდ ბუნდოვანი რაღაც არის, ასე ახლა ვლაპარაკობთ, და ამიტომ მოდი კონკრეტულად მაგალითზე გადავიდეთ, ამ ეს მრუდი რაც გვაქვს გამოვიყენოთ და ნახოთ, ანუ აქ გადაზომილი არის ფასი Y ღერძზე და X ღერძზე რაოდენობა, და ნახოთ სხვადასხვა შემთხვევა, ანუ ABCD ასე შემდეგ შემთხვევები არის, თითოეულ შეესაბამება რაღაც ფასი და რაღაც რაოდენობა, და ნახოთ, როცა გადავდივართ ერთიდან მეორეზე, როგორ ხდება ცვლილება რაოდენობაში ფასის ცვლილების მიხედვით. ანუ მაგალითად, აი რომ გადავდივართ A-დან B შემთხვევაზე, ეს ნიშნავს, რომ ფასი შეიცვალა 9-დან გახდა 8, ანუ ესე იგი მინუს 1 არის ცვლილება, და ამ დროს რაოდენობა 2-დან ავიდა 4-ს, ესე იგი პლუს 2 არის ცვლილება რაოდენობაში. ეხლა ეს რომ დავთვალოთ, ანუ გვაინტერესებს აი ეს E რისი ტოლია. როგორც ნახეთ, ეს არის წილაც გავაკეთებ აქ, პროცენტული ცვლილება რაოდენობაში შეფარდებული პროცენტულ ცვლილებასთან ფასში. ახლა ნახოთ, პროცენტული ცვლილება რაოდენობაში რა არის. უბრალოდ რაოდენობაში ცვლილება არის 2, და ამიტომ ძალიან ესე ხელოვნურად რომ პროცენტად რომ გადავაკეთოთ ეს ყველაფერი, ესე იგი 2-ის რამდენი პროცენტია, მაგას ვითვლი პრაქტიკულად, ამიტომ აქ გავამრავლებ 100-ზე, და ქვემოთ გვაქვს ფასში ცვლილება. ანუ მინუს 1-ით შეიცვალა, ანუ აქ 2-ით შეიცვალა და თავიდან 2 იყო, ამიტომ გავყავით 2-2-ზე. აქ მინუს 1-ით შეიცვალა 9, ამიტომ ესე იგი დავწერთ მინუს 1 შეფარდებული 9-დან და ესეც გამრავლებული 100-ზე, რომ გავარკვიოთ რამდენი პროცენტია. ანუ რეალურად ეს არის ძალიან ესეთი ფორმალური სარქვია, ამას უკვე ზედმეტად ხელონურად გაპროცენტება რაღაცის, ანუ რეალურად ეს 100% ორივე გან გვაქვს და სულ ერთია, ხო? ანუ პირდაპირ წილადების ენაზე შეგვიძლია ვისაუბროთ. და შეგვიძლია დავინახოთ, რომ ეს ზემოთ უბრალოდ არის 1 სტოლი 2 მეორედი და ქვემოთ გვაქვს მინუს 1 მეცხრედი, ანუ გამოგვივიდა მინუს 19-ი, ანუ მინუს 9. ესე იგი ეს რიცხვი მივიღეთ, ნუ ჯერჯერობით უბრალოდ რაღაც რიცხვია, ანუ ჯერ ინტერპრეტაციას არ მივცემ. და უბრალოდ სხვა წერტილი განვიხილოთ, მაგალითად E-დან F-ზე გადასვლა განვიხილოთ, თქვათ გადავედით E-დან F-ზე. ამ შემთხვევაში ფასი შეიცვალა 2-დან 1-მდე, ხო? ანუ ესე იგი ამჯერად ფასის ცვლილება არის მინუს 1 ისევ და რაოდენობა 16-დან 18-მდე. ანუ აქ ისევ 2-ით გაიზარდა რაოდენობა, პლუს 2. ახლა საინტერესო რომ მიუხედავად იმისა, რომ ცვლილება ორივეში ფასშიც და რაოდენობაშიც იგივე იყო რაც წინა შემთხვევაში, რაღაც სხვა შედეგს მივიღებთ წესით და რიგით. ანუ ისევ აი ეს შეფარდება დავწეროთ, მოდი პირდაპირ. ესე იგი გვქონდა, ანუ პროცენტული ცვლილება რაოდენობაში გვქონდა 16 და გაიზარდა 2-ით. და მე მაინტერესებს რამდენი პროცენტიან ცვლილებას ნიშნავს ეს, ხო? ანუ ესე იგი 2-16-ი გამრავლებული 100%-ზე. და მოდი უბრალოდ აი მრავალფეროვნებისთვის ამჯერად პროცენტებად დავწერა ყველაფერს, და 2 იყო ფასი, ფასი იყო 2 რაღაც და შეიცვალა მინუს 1, ანუ ესე იგი მინუს 1 შეფარდებული 2-თან გამრავლებული ესეც 100
პროცენტზე ტოლია. ახლა ეს რამდენია? ეს არის 1 მერვედი გამრავლებული 100%-ზე, ხო? რაც არის 12.5%. და ქვემოთ გვაქვს მინუს 1 მეორედი, ანუ მინუს 50% იქნება ეს. დაუკვირდეთ იმას, რომ ზედა შემთხვევაში რაოდენობა იყო 2 და დაემატა 2, ანუ 100%-ით გაიზარდა, ხო? ანუ ეს ასები რომ არ გამებათილებინა, აქ 1 გამრავლებული 100%-ზე მექნებოდა. და ამ დროს ფასი შეიცვალა 9-დან, ანუ ჩამოვიდა 8-ზე, ესე იგი მინუს 1.19 გამრავლებული 100%-ზე, ხო? ანუ 100% გაყოფილი 9-ზე იქნებოდა, რამდენიც არის ეგ, მაგდენი პროცენტის ტოლი. ანუ შედარებით მცირე ცვლილება, იმიტომ რომ დიდი ფასით დაიწყო და ამ დიდი ფასის რაღაც მცირე ნაწილით შეიცვალა. და ახლა 2 იყო და 1-ით შემცირდა, ანუ 50%-ით შეიცვალა და რაოდენობაში პირიქით 16 იყო და 2-ით გაიზარდა, ანუ რაღაც მცირე ნაწილით გაიზარდა შედარებით. და ნუ ეს შეფარდება არის, ანუ 1/4 არის ეს რიცხობრივად, ანუ მინუს 1/4, ან მინუს 0.25, ესე დავწერჯობია. ესე იგი, ისევ რომ დაუკვირდეთ, ცოტა უკეთ რომ გავაანალიზოთ რაც მოხდა, ანუ ამ რუდის მიხედვით ადან ბეზე როცა გადავედით, ანუ ამ შემთხვევაში, თუ შევხედავთ მრუდს, ჩანს რომ ფასი არის მაღალი, რაოდენობა არის დაბალი. ამიტომ 1-ით რომ შეიცვალა ფასი, რეალურად მცირე ცვლილებას წარმოადგენს, ეგ მცირე პროცენტულ ცვლილებას. მაგრამ 2-ით რომ შეიცვალა რაოდენობა, ისედაც დაბალ რიცხვებში ვიყავით და ამიტომ შედარებით დიდი ცვლილება არის, ხო, 100% გამოვიდა. და შემდეგ აქეთ უკვე პირიქით E-დან, ან E-დან F-ზე რომ გადავედით, ფასი არის დაბალი, ამიტომ მცირე ცვლილებას დიდ პროცენტულ ცვლილებას ნიშნავს და რაოდენობა არის მაღალი, ამიტომ მცირე ცვლილება არის მცირე პროცენტული ცვლილება, იმიტომ რომ 16-ის მცირე ნაწილია შედარებით 2, ვიდრე 2-ის, ხო? ანუ 2-ის 100%-ია და ამის მხოლოდ 12.5. ახლა ამ მეთოდს რაღაც სისუსტე აქვს, მაგალითად, პირიქით რომ დავთვალოთ, თქვა B-დან A-ზე რომ გადავიდეთ, მაშინ სხვა რიცხვების დაწერა მოგვიწევს, ანუ აქ 8 უნდა დავწეროთ, აქაც F-დან E-ზე რომ გადავიდეთ, ანუ განსხვავებული რიცხვების ჩაწერა მოგვიწევს, ხო? ანუ ფასი 8-დან 9-ზე გადავიდა, რაოდენობა 4-დან 2-ზე გადავიდა, ანუ სხვა პროცენტებია, სხვა რიცხვებია, ანუ გარკვეული განსხვავება არსებობს იმის და მიხედვით თუ საიდან საით იცვლი. და უკეთესი მეთოდებიც არსებობს, მაგალითად შუა წერტილის მეთოდი, მაგრამ ახლა არ გვინდა მაგის გარჩევა. ახლა მოდი ვნახოთ, როგორი ინტერპრეტაცია შეიძლება მივცეთ აი ამ სიდიდეებს. ანუ აქ მივიღეთ, ესე იგი, -9 და აქ მივიღეთ -1.4. ნუ პირველ რიგში, რაც გვაინტერესებს რეალურად, არის აბსოლუტური სიდიდე, აბსოლუტური მნიშვნელობა ამ რიცხვების, ანუ ნიშანი იმდენად არ გვაინტერესებს. შესაბამისად, შეგვიძლია დავწეროთ, რომ ამ შემთხვევაში PD, ანუ აბსოლუტური მნიშვნელობა ამის არის 9 და ამ შემთხვევაში აბსოლუტური მნიშვნელობა არის 0.25. ახლა რაღაც რიცხვები მივიღეთ და გვინდა იმაზე საუბარი, ელასტიურია თუ არაელასტიური მოთხოვნა ფასის მიხედვით. და სტანდარტი ამის არის აი ესეთი. თუ მიღებული ელასტიურობა, მოთხოვნის ელასტიურობა ფასის მიხედვით, ეს D არის, ნაკლებია 1-ზე, ოღონდ აბსოლუტურ მნიშვნელობაზეა საუბარი, ანუ აბსოლუტური მნიშვნელობა გაძლევს დადებით რიცხვს, ეგ დადებითი რიცხვი თუ ნაკლებია 1-ზე, მაშინ ეს ნიშნავს, რომ არაელასტიურია. და თუ, ნუ უკვე ხვდებით, აქ ამჯერად რასაც დავწერ, ესე იგი, თუ ეს მიღებული შედეგი არის მეტი 1-ზე, მაშინ საქმე გვაქვს ელასტიურთან. ანუ ესე იგი, თუ მივიღეთ ისეთი შემთხვევა, სადაც გვაქვს აბსოლუტური მნიშვნელობა ამ სიდიდის 1-ზე ნაკლები, ეს ნიშნავს, რომ ფასის საკმაოდ დიდი პროცენტული ცვლილების მიუხედავად, რაოდენობა შედარებით მცირედ შეიცვალა. და ამიტომ არაელასტიური არის მოთხოვნა ფასის მიხედვით. და თუ მივიღეთ შედარებით დიდი რიცხვი, ანუ თუ მივიღეთ რიცხვი, რომლის აბსოლუტური მნიშვნელობაც მეტია 1-ზე, ეს ნიშნავს, რომ გარკვეული ფასის გარკვეული პროცენტული ცვლილების შესაბამისად უფრო მეტად შეიცვალა რაოდენობა. ანუ ამ შემთხვევაში მოთხოვნა ფასის მიხედვით არის ელასტიური.